მოგესალმებით, ტიაჯიზე. ასტროლოგებმა დაასახელეს ორი ნიშანი, რომელთათვისაც 2024 წლის შემოდგომა განსაკუთრებით წარმატებული და იღბლიანი იქნება. პირველი ნიშანი გახლავთ ვერძი. 2024 წლის შემოდგომა ვერძისთვის წარმოუდგენელი შესაძლებლობებისა და ყველაზე გაბედული გეგმების განხორციელების პერიოდი იქნება. შემოდგომის პირველი ნახევარი განსაკუთრებით ხელსაყრელია იმისთვის, რომ სასურველი ცვლილებებისთვის პირველი ნაბიჯები გადადგათ, შემდეგ კი სრულად განახორციელოთ. ეს პერიოდი ძალიან დიდ მოტივაციასა და შემართებას მოგცემთ და ნახავთ, რომ ყველაფერი, რაც ადრე გერთულებოდათ, ახლა უპრობლემოდ გამოგდით. სამყარო გაძლევთ შანსს, რომ იმ მიზნებსა და ოცნებებს, რომლებზეც უკვე დიდი ხანია ფიქრობთ, სწორედ ახლა უპოვოთ განხორციელების გზები. 2024 წლის შემოდგომა კარიერული თვალსაზრისითაც დაწინაურებას კპირდებათ. ახლა გაქვთ დიდი შანსი თქვენი უნარები და შესაძლებლობები სრულად დააფასონ და სამსახურში უკეთესი პოზიცია შემოგთავაზონ. შეგაქონ ხელფასის გაზრდასა და ბონუსად აგელაპარაკონ. ასევე არ არის გამორიცხული შემოსავლის მიღების ახალ წყაროებს მიაგნოთ. მომდენო სამი თვე არაერთ საინტერესო ადამიანს გაგაცნობთ. გაცილებით კომუნიკაბელური იქნებით და შესაძლოა შეხვდეთ მათ, ვინც თქვენ ცხოვრებაზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენენ და წინსვლასა და განვითარებაში დაგეხმარებიან. მეორე ნიშანი გახლავთ კურო. როგორც ასტროლოგები ამბობენ, კუროს ნიშნის წარმომადგენლები 2024 წლის შემოდგომის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტები არიან. განსაკუთრებულ წარმატებას კი ფინანსური თვალსაზრისით მიაღწევენ. პირველ რიგში მომდენო სამი თვე ფულის გამომუშავების დამატებით გზებს გაჩვენებთ, რაც თქვენთვისაც საინტერესო იქნება და ამავდროულად ფინანსურ მდგომარეობას საგრძნობლად გაგიუმჯობესებთ. და გახსოვდეთ, რომ ამ შედეგის მიღებას თქვენი მხრიდან ძალისხმევის გაღება დასჭირდება, განსაკუთრებით შემოდგომის დასაწყისში. გარდა ამისა, თუ მარტო ხელახართ შესაძლოა შეხვდეთ ადამიანს, რომელთან ურთიერთობაც სწრაფად განვითარდება და სასიამოვნო თავგადასავალს მოგიტანთ. ამავდროულად შეგიძლიათ თქვენი ჰობისა და ინტერესების განვითარებაზე სერიოზულად იფიქროთ. დააფინანსოთ ის კურსები, მასტერკლასები, რომელთა გავლაც გინდოდათ. ზოგადად შემოდგომა თქვენთვის საკმაოდ აქტიური პერიოდი იქნება, როცა ნებისმიერი წამოწყება ბევრად უფრო წარმატებული აღმოჩნდება, ვიდრე წინა პერიოდებში. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.